აუ დაგლოცეთ. უფალმა დაგლოცოთ. მამო თუ არსებობს ავითვალი, ჯადო, წყევლა ადამიანზე თუ მოქმედებს და როგორ უნდა ავერიდოთ ან მოვერიოთ ამ ყველაფერს. კი ბატონო. ბოროტი სული მოქმედებს ბოროტი ადამიანების ხელით, აი თუნდაც რომ გავიხსენოთ მოსე რომ მივიდა ფარაონთან და ღვთის წყალობით ჯოხი დააგდო და გველად იქცა. ფარაონმა მოიყვანა თავის ქურუმები და იმათ მას დაყარეს ეს ჯოხები, კვერთხები და იმათი ჯოხებიც გველებად იქცა. ეს რაზე მეტყველებს, რომ ბოროტის სული ეხმარება ადამიანებს თავის მსახურებს, ვისაც სული გაყიდული აქვს. დაგვიფაროს ღმერთმა. და ვინც ჯადოს აკეთებს, 99% ადამიანებისა მათ სული გაყიდული აქვს. იმიტომ რომ ქრისტიანი ამას არ გააკეთებს, იცის რომ ეს არის ეშმაკის სახურება. როგორ მოქმედებს ჯადო ადამიანზე? ვერანაირად ვერ მოქმედებს მაზიარებელ ადამიანზე ჯადო, ვერანაირად. და საიდან ვიცით ეს? აი თუნდაც იუსტინესა და იმის კვიპრიანეს და იუსტინეს მაგალითზე, ხო? კვიპრიანე ვინ იყო? საოცარი შავი მაგი იყო, ისეთი რომ აი ოჯახებს ანგრევდა, ვიღაცას შეაყვარებდა, ყველაფერი გამოსდიოდა ხელიდან, მაგრამ ვერაფრით ვერ დაიმორჩილა იუსტინა, რომ შეყვარებოდა ახალგაზრდა კაცი. რატომ? იმიტომ რომ მაზიარებელი ქალწული პატიოსანი წმინდა გოგო იყო. ეს არის მაგალითი იმისა, რომ ჩვენ ვინც ვეზიარებით, არანაირი ჯადოს შიში არ უნდა გქონდეს. უფალი ნათელ ჩემდა და მაცხო არ ჩემდა, ვისამეშინოდეს უფალი შესავედრებელარ ცხოვრებისა ჩემსა, ვისგან შევწწუნდე, ფსალმუნში ბრძანებს. ნამდვილად ეს ასია, როცა ადამიანი თანაეზიარება ქრისტეს და მასში უფალია, ვინ და რამ უნდა შეაშინოს. ასე რომ მე ვიტყვი, რომ ჯადო არსებობს, მაგრამ ეს ჯადო მოქმედებს იმ ადამიანებზე, ვინც უფლის კალთის ქვეშიდან არის გამოსული. უფლის კალთა მას არ იცავს. რატომ? იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც არ ეზიარება სისტემატიურად, ის ღმერთს ეუბნება, უფალო, არ მჭირდები, გამცილდი, არ მინდიხარ. შეიძლება სიტყვით ამას არ ეუბნება, მაგრამ საქმით ეუბნება. გესმის გიორგი? საქმით ეუბნება ამას, იმიტომ რომ არ ეზიარება. არადა უფალი გეუბნება, რომ ყველა ადამიანის გულთან ვდგევარ და ვრეკ ეგების ვინმე მისმინოს და გამიღოს და ანუ უფალი ყველასთან მოდის, ყველასთან და შენ როცა ხელს კრავ, ამით შენი ნებით გადიხარ მისი მფარველობის ქვეშიდან და იქ არის დამალული, როგორც ზიარების ლოცვებშია, გონიერი მგელი, ანუ ბოროტის სული, რომელიც ყველანაირად გაგაუბედურებს, ყველანაირად და ეს გაუბედურება ძალიან ბევრნაირია, დაგვიფაროს ღმერთმა. არის ადამიანი, როგორც ბევრჯერ გამიგია, რომ თქვათ ჯადოს ვაკეთებდი მამაო და ესე და ანუ მოსულან ახსარება უთქვიათ, რომ აი ჯადოები გამიკეთებია სხვისთვის და ზოგჯერ გამოსდით, ზოგჯერ არ გამოსდით და მე ვისთვისაც რა გამიკეთებია, ჩემწყენ მობრუნებულაო უთქვამს. ანუ წყევლა მაწევარს უბრუნდება. რა შემთხვევაში, როცა ის დაცულია უფლის მადლით. ასე რომ ეს უნდა გვახსოვდეს, რომ ყოველთვის წყევლა მაწევარს უბრუნდება მეტნაკლებად და ყოველთვის გვახსოვდეს, რომ ჯადოს ვინც აკეთებს, ეს ეშმაკის სახურია და სული აქვს მიყიდული. დაგვიფაროს ღმერთმა. ერთადერთი ხსნა არის ქრისტეში. ერთადერთი ხსნა არის ეკლესიურ ცხოვრებაში, ლოცვა, მარხვა, აღსარება, ზიარება. აი ეს არის ის, რომელიც ყველანაირი ჯადოსაგან დაიფარავს ადამიანს.
და მამო ერთი კითხვა რომ აი როგორ ზოგი აბრალებს რომ აი არაფერი არ გამოდის ან რაღაცა პრობლემის ქვეშ არის და აი ჯადო მაქვს და იმიტომ არ გამოდის ან რაღაცა და ან ჯადო გამიკეთეს და კიდე სხვა სამეცის ან რაღაცა აი ეგეც არის ეშმაკის ზემოქმედება ამ საწყალ ადამიანზე რომ თავი არ დაიდანაშაულოს დაადანაშაულოს სხვა და თავარი ქრისტიანობაში რა არის უფალო მომეცმე განცდა თვისთა ცოდვათა და არა განკითხვა ძმისა ჩემისა აი ამას ხელს კრავს რატომ იმიტომ რომ უფალს აკრავს ხელს უფლის მადლს უფლის ფარველობას კრავს ხელს არ ეზიარება და ბუნებრივია რომ ეშმაკი კისერზე მოაჯდება და რასაც უნდა იმას აფიქრებინებს ეუნება რომ შენი რა ბრალია აი იმის ბრალია შენ რო არ გემართება ხელი აი იმან ეს გაგიკეთა აი იმან ეს და არა და ეს არის არც მეტი არც ნაკლები აი ეშმაკის ზემოქმედება ჩორტი ჩამოაგდო აი რუსები რო იტყვია ხო დაგვიფაროს უფალო და თუ ვიცით მამაო რომ ზუსტად რომ ვიღაცამ გაგვიკეთა ჯადო ან წყევლის ზურს უკან რაღაცა როგორ მოვექცეთ აი ერთი სიტყვით თუ ურჩევთ კიდე და მოვექცეთ როგორ ღმერთმა გაპატიოს ღმერთმა შეგინდოს ღმერთო მე მიპატიებია შენც აპატიე ოღონდ გეხვეწები უფალო სინანული მიეცი რომ დაინახოს თავისი ეს საშინელი ქმედება და სანამ ცოცხალია რომ ზურგი აქციოს ბოროტსულს და სინანულით მოუბრუნდეს შენს წმინდა მადლს აი ესე უნდა ვთხოვოთ რა ჩხუბი და ის არაფრით არ შეიძლება მაქსიმალურად უნდა ვთხოვოთ უფალს რომ ერთო შეიწყალ და იმ ადამიანს კიდე უნდა ურჩიოთ რომ დაიწყოს ეკლესიური ცხოვრება დიდი მადლობა აი ხარ